ძალიან კარგად ვიცი თქვენი პრობლემები. ძალიან კარგად ვიცი აქ არსებული პრობლემები, მაგრამ ყველაზე რაც მთავარია, მე ძალიან კარგად ვიცი რა აწუხებს აჭარელ კაცს. როდესაც საქართველოს ყველაზე მეტად უჭირდა აჭარელმა კაცმა აჭარლება გადაუდეკით ფარად სრულიად საქართველოს იმისთვის, რომ საქართველოს სახელმწიფოებრიობა შენარჩუნებული იყო. Gagma gvezakhian giaurebs da gamogma tatrebs. A es aris imistvis, rom chven qvelaze met kartul sakmes vaketeb. Rom chven shevidat gvidet kartul sakmes ideologia. Amito vichagrebit qvelgan, tsalkashi da aspidzashi adigelshi akhaltsikheshi. Ver gvitadeben khalko, imito ver gvitadeben rom qvelaze nagdi, namdvili kartvelebi var da sakartveloshi qvelaze meti kartuli sakme gvak gaketebuli. Amito gvibedaven rom sheuratqopasats gvaqedeben. Ძალასაც გვიპირისპირებენ, გვაფურთხებენ, გვამცირებენ და ფეხქვეშ თელავენ ჩვენს უფლებებს. აი ამიტომ ბედავენ ხალხო, ამიტომ აკეთებენ ამას, რომ ყველაზე მაგარი, ყველაზე ძლიერი ქართველები ვართ და ყველაზე მაგარი პატრიოტები ვართ. აი ამიტომ გვებრძვიან ხალხო. რაც პოლიციამ გააკეთა, ამას ჯალათი არ გააკეთებდა. ის რაც სამართალდამცავმა ორგანოებმა გუშინ გააკეთა, საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, ამას ფაშისტები არ გააკეთებდნენ. რატომ? ისთვის, სამართალდამცავებს თუ გონიათ, რომ ძალა მათ ხელშია და შეუძლიათ რამე გააკეთონ, ძალიან ცდებიან. ყველაზე დიდი ძალა ამ ქვეყანაზე ეს არის ხალხი. და ხალხმა თუ ერთხელ დაირაზმა, თანაც აჭარლებმა, არა მგონია ამ რისხვას გადაურჩეს არამარტო ადგილობრივი, არამედ მთლიანად საქართველოს მთავრობა. მე ვაფრთხილებ აქედან, ცოტა ფრთხილად იყვნენ აჭარლებთან, ცოტა მორიდებით იყვნენ, ცოტა მოფერებით იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ გადავიტანეთ ყველაზე რთული ლამ, ჩვენ ჩვენზე გადაიარა ყველაფერი რთული, რაც საქართველოში მოხდა.